Ან შეგიძლია რომ მოგატყუე რეალურად შენ ტვინს, რო კარგად რო იგრძნობოდი შენ თავს და ოდესმე თუ გაქვს გასინჯული ეგ, ანუ რაღაც ამას რო შვები ტუალეტში. მე ვაკეთებ ხანდახან ეგეთ რაღაცებს. რასაკეთებ ხოლმე ტუალეტში? რაღაც ის დავიდე. ეგრე იშრობს ხელებს. თუ შეხვედით და დაინახეთ ოდესმე რო კალი ესე დახტუნავს და ამას აკეთებს. არ შეშინდეთ, უბრალოდ ხელებს იშლებს. ანუ ბრმა ადამიანიც კი ასე აკეთებს, როცა მოიგებს რაღაც. ანუ არასდროს არ ეს ადამიანი, ვინც ბრმა. ვისაც გეგონათ, რომ ეს ეგრე არ არის, ესე აკეთებს. ვერცერთი ბრმა ვერ მიხვდება, რაზე ხუმრობ. შაბათს, 13 აპრილს, გვექნება პანჩლაინ თერაპიის ახალი ეპიზოდის ჩაწერა ამირანში. გელოდებით თქვენ და თქვენ პრობლემებს.